მოგცათ მეგობრებო, ყოველ დღეს მე წარმოგიდგენ Team Rumble-ს. დღეს შევშები Pleasant. ესე იგი, ვინც არის Team Rumble-ი რა არის? Team Rumble-ში უბრალოდ 100 ჯერ უნდა მოკლა ადამიანი. ანუ ერთ ორი გუნდია და ესა, ვინც პირველი აიღებს 100 მოკლას, ესა ის team-ი გამარჯვებს. ან ტიარფერი არა რავი. მე მგონი მარტო მე ვიქნები Pleasant-ში ვიწავ, ასე რომ ძალიან კარგი ლუთი მექნება. და მე შეგვიძლია Rift-ი გამოვიყენოთ. ძალიან ლამაზად, ასე რომ აგად ვარ, თმოიცა ახლა ნახოთ რამდენი მოდის. 1, არა. 1 მოდის მე მგონი 1 მოდის. ეგ ვერაფერს ვიზოს. მარტო ვერაფერს ვიზოს, ასე რომ ოკეი, კაია. არ მოწოს ეგ თოფი, უბრალოდ ოვეს კაია. ოკეი, ამას აუძებ. ცოტა ეონ და ის მე კიდე. საით არის ეს? აქ არის? აა, ხედავ შესადიმალებოდა. აუ ხა მინდა დიგლი, იმიტომ რომ დიგლის ის მინდა გავაკეთო. მისია. ნუ მისია კი არა ეხა, მე მინდა რომ მეგონი არც არსებობს დიგლის მისია და მე მინდა ეხა შევქმნა ესეთი მისია. აი იქნება და იცა, ასე. აუიდეთ მაღლა. აია ეს ტოფი, აია მაწყობს. აх, ჩემი რა არფს არ მომდის ხა კარგს. მიდი რა. ოკა, რა დიგლი მინდა უცხოდ. თუ არ და დიგლიც მისი არ გვექნება. მაგრამ უნდა უშო. უნდა უშო, მოდით. ყველგან ყრია დიგლი ხა აღარ ამ აქ თუ არ ნავიყიდო. მიდი რა. იდი, რა თქმა უნდა არა. აუ კრავაცა. აუ იმედია ძალიან ის ტვინი შემჭმელი არ არის ხო ეს კლავიატურის ხმა, იმიტომ რომ მიკროფონი შევიცვალე და რაც შეამჩნია იყო რომ ანუ კლავიატურის ხმა ისმის და ეგ რა ძალიან ცუდია. აი მე არ მომწონა, არ მომწონა რა ეგ არა. აი ადამიანო, რა თმინა შილდი. აუ აქ მოიცა ხმა იყო რაღაც. არფერს ხმა იყო. მე მომეჩვენა. აი მან ბოლოს მივა მაშინ. ეს არება ხსიარული ქთეგეთ. ნუ ბივარ. მოგელავთ. აუ ეს არ გვინდა. ე, მე ძაკ ჩესტი არ უნდა იყოს ყოველთვის. აბა სად არის ჩესტი? აა, აქეთან ხარ ხო, კაი. დიგლი. დიგლი ამომიგდე შენი. დიგლი? აუში. აი ხა დიგლი უნდა ამომიგდეს, ქემოთ თუ იქნება ჩესტი. დიგლი. კაგრამ სანაზოს არ მოგიდებს რა. ისე რა შეიძლება გავაკეთო, უბრალოდ აქ მოსული ყავ უფრო მარტივი იქნება, მაგრამ მე როგორც ნუბი, ნუ უბრალოდ ვიქცევი. ეგ ყველა მეც სიმედია. ოკეი. ქვემოთ ჩესტია და დიგს ვარ ამიგდეს, თამაშიდან გავდივარ. აა, ჯანდაბა, თამაშიდან არ გავდივარ, გავიხმრო უბრალოდ. მიდი, რა სადმე ამიგდე დიგლი. ესე იგი, მოდი ახლა გავლუთოთ ეგ სახლი და ეგ სახლი თუ შეგვილია. და მეტი კაი ლუთი გვექნება. აუ იმათ ფაიტი დაიწყეს და ჩვენ კიდე აქაოთ. ორთხელი შეგავაკეთო, ორი, ესე იგი, დახოთ ხუთი პორტაფორტი დავაგდე. ერთად. და აუ რა იმ ხელა იყო რა ვიღო. კაი თუ ფიმინდა ეს დებილობა თუ ფიმი არ მინდა. ტაქტიკას არ ჩერწე რა დებილობა თუ უბრალოდ. აუი რა. ოკეი, რიფტი ძალიან კარგია, ამ ეს არ მინდა ეს ფამფი უბრალოდ.
ახლა მოდი როგორ თქვია მას გავლუთავ. აუ, თითქოს პლეიგრაუნდში ვარო, ხალხი არ არის რა. აკაც არაფერი, ძალიან კარგია. ვაიმე. მე გონი თופი არ გვექნება ნორმალური აქ. ცუდად ადგილია ვარჩი. აი, მოკლედ. ქვემო ჩავედი და ამის მე რიფტს ვიყენებ და მიდიორ აქ. ოკეი, კომპაქტი კაია. დიდათ არ არის, მაგრამ არის რა. მეტალის კაი, მე გონი ქვემო შესასვლელი აქ აღარ არის, ხო? ხო, ეგრე. აი, ეგ თופი არ მინდა. აი, მოკლედ, ისე მიდიორ აი, ხო. დავიწყოთ რა ახლა ფაითი, დიგლი არ მომივიდა, რაც მინდოდა, მაგრამ არ გამომივიდა. ასე რომ, უბრალოდ დავიწყოთ ფაითს. ნახოთ ახლა. აუ, იმათ უკვე 6 კილი აქვს. ეგ ახლა ვიცი რომ 2 კილით განსხვავებაა, მაგრამ ანუ ბოლოში რომ მიდიხართ, ხო? აი 80 შეიძლება გაქვს 98, აი დაახლოებით 97 და იმათ უკვე 99. ეგ უკვე ის არის, 2 კილი, 2 ის არის, ხო? ანუ ძალიან მნიშვნელოვანია რა. აქ რა არის, აბა რა თუფია. ვერ ხედავე. აი ეგ თუფი არ გინდა. აუ დიგლია. დიგლი. დიგლი. ამას ხარჯავ დიგლია. სპეციალურად დიგლი უნდა აღნიშნო. დიგლი უშოვე, სო. ა აღნიშნულია. ოკეი, წავიდა, აბა წავიდა. აუ ამაში საშნელებო ვარ. იდი გამიქცა ნახე გამიქცეთში ნახე როგორ ეშინია ბიჭო და თავიდან ეგრევე გიჟაშო მოდი აუ ამას ჰაიგრაუნდი ეკი ხა და მე ხა ოკეი აია აია არა არა დიგლის მისი არ გამიო მე არა არა მიზანი არა მაგრამ ნორმალური რა აუ ხესტრემი რა ყოფილიყო დავლეწავდი რაღაც მაგრამ არა რეჯქვიც გავაკეთებდი ვიდეოსთვის რეჯქვიც არ გვინდა აუ ხომ მეთქე მე დაღვაგები და რაღაც უზავთ ხომ არა ჩვენი ან ყოფილი ოო ეს ნახე სად არის ჩვენი ძმა კაცი ახლა ნახე უკვე დავადგე ეგრევე 6-იანზე გადაცვალოთ ეს არ შეიმჩნიო თუ თუ ცოტა სადა ხა აი ეგრე ბიჭო აი ეგრე გინდა შე აუ ხომ მე მინდა ტყუიები რა და ცოტა კაი ტყუები არა ჩემი ლუთია ე აი კერ ჩემი ლუთი. აუ ნახე ამას რა кай რამდენი წვი ქონდა. ოპა ოპა გავაცალე. აუ მომიკლა რა. არ და მე გავაცალე შიგნით. აი დიგლი დილ თუ თამაშემ დღეს. სად დახართ აბა ხალხი. ის ნაგლი კიდე აქ არის? იაგე. რაღაც არის. ორმოცდა დავაკელი მარ თვითონ 100 დამაკლო. დიაბა ნახოთ ხა რა მოგვივა. კარგად დავაკელი, მაგრამ იმან უფრო მეტი რომ დამაგვიცადე მაგას აკეთებდა რა, უბრალოდ დაუთ მე. ქილი ვაჩუქე და ნახე, უკვე 18 ქილი აქვს რა. აი ვახჩი. ეე, ჩემია ბიჭო, რა სად მიდიხარ? აი ეგრე. გეუნებ ჩემი თქო გაიგე რა. არა მოიცა ეს მინდა. ე, მე უნდა ის ქონდა. აუ დიგლი მინდა და კიდე ერთი დილს აუღებ, სად არის? ო აი. რაღაცას ხედავ. Hey people help me. რაღაცა ლაპარკები, მაგრამ არა ვისულა პარკები.
აი გრე მოკვდი რა. ოე ოე. კილი მაინც ავიღე, მაგრამ დიგრის კილი არ იყო, ახლა მიხვდი, მაგრამ. ვახ, ჩემი რა, ესეთი ნუბი რა, ესეთი ნუბი არა რა, ვე. შანსი არა, ესეთი ნუბობა ეს. დაკრო დაუშო ახლა ხეში და ვიკემპერო და ისე მოკლა და ისე ავიღე. აუ ახლა ნახე ამას, გავაძროფ სულს, აი წეგარო მოკლა ესა. ისე დაუშო როგორებს შეჭვიდო. იგი ცოტა ნორმალურ ადგილზე. აუ ეს მგონი არა ვიღაცაა ჩემი. გამატარე რა რანაირი ხე არის. ეს უნდა მოუსპოთ. მოს ოკუდი რაც არის აუი დაინტვი აი ეგრე დილის. ხალხი აბა სად ხართ? აუ. ცა. მიჩი ჩემიანი უბრალოდ მინდოდა რომ გამერტყარა. ამას თუ გავარტყავ. შანსი არის გა აი ამას. წეგან მან დარვიყავი ბიჭო ცოტა ადრე წამოსული. ოე ოე ოე. მე მესვი. აუ რამდენი ხალხი აღარ გავიგე. არა რა არ გამოვა ამის ჩელენჯი. ა ძალიან დებილობაა რა. არა რა არ გამოს. ძალიან დებილობაა, მაგრამ მე ვარ მეგონ ძალიან უბი. აუ ამას დავადგე ახლა, ჩაუშხამო რაც უნდა. მოდი გავაკეთოთ ეგ. ნახე ნახე სამი გადავცვალე. მეც მოკვდი. ძალიან ჯიგრები არიან. ინვენტორი ჩააშალე. მას გადავცვლი ეგრევე რომ მოკლოს რაღაც და წავედით. აუ ნახე დაასნაიპა. აუ მაგას ეგრევე ამოწის ვინც იყო ახლა ეგა. სა დაასნაიპა დაინახეთ. ხა ორი ადამიანი ერთსაო, კი კი კი. ეგრე მოერებით აბარა. ე, ჩემი კილია. წავიდა გაქრა. ოე, წავიდა. მოდი რა ნუაშენ ბრანდეს. აუ, სად დაეშვა? და გამოიყენებინა, ვიცი რა სხვა ჩელენჯი, მაგრამ უნდა გამოიყენებინა, სხვა ზარ იყო. ოკეი, ხა, გამითავდა დიგლის წვები, რა გავაკეთე. მომეცით რა ცოტა. რო კლა ხო, ამიყარს რა წვია რა ქჭირს. შენ. აუ ამის წვია მინდა ეჯიგარ. მოდი. აი ეს, ოე. ამოიხედე, წვანი. შე, ვის ესრი, ეს წვია მინდა. მომე რა. დავახარჯე ნახე წვია და. კიმეთქი ჩემიანი ნაუნი, კარგი ადამიანი იქნება, მაგრამ არც ისე კარგი ადამიანი. ნახან წვები აღარ გვაქვს, შეიძლება უნდა ამის. აუ, ოი, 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 მიდი, რამდენია? რამდენია? ოპა, 31, ძალიან კარგი. არ მჭirdება თქვენი იყოს ჩუქნით. ცოტა მოხოდვა გჭirdება რა, სკოლიდან ახლა მოედა, ახლა დაუიწყი რა უცბად რა და ცოტა ხომ მოიხოდო და მე რა იცი ყველაფერი. აუ რა ქილი ოიგა. ახლა მოკდები ვიცი, იმიტომ რომ ძალიან ლოუა. ე, ძალიან მაგარი ხა ნუბო.
აი მოდი შენ ჰადა საწოხი ვის ეს ვის ეს დებილია აი რა ამწის ბიჭო ახლა აოცალე არ გინდა აი ეს მოკლეს ბიჭო ჩემი კილი წამართვის ეგ რა არის აი შორს არის ძალიან და ეგეთი პროც არ ვარო გავარტყა იდი საუთ 18 წვეღანა მე ცოტა წვე მჭიდა მიდი მოდი ცოტა წვე არ ცოტა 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 Rasses rische. რა ყველა აუაცილე და ამას ნაიპს თუ რა მიქნის? არა, რაიფულით მოკლეს, ანუ M4-ით მოკლეს რა. ყველა აუაცილე რა იყო. ცოტა მეტი ამ ის ჭირდება ტყუია. 6 კილი მე მგონი, არა, დაახლოებით 4 კილი გავაკეთე მაგით და ვაგებთ. ოო, ოო, ის кай, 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 მოდი ექშენ. კარგი ხარ? კვარი ხარ ძმა. აა მეც ცოტა დამაკდა. აუ, აუ, აუ. აა შენი რა. მართლა შენი. წავით. აა кай ქილი იყო ხა. ო, ესე იგი, ხუთი გადარჩა და ეგენი მოიგებენ. აუ, ეს ნახე სად არის. მეთქი იდი გათქო. ცოტა მეტი, ცოტა გამოსცი. ოი, ოი, ნუ მესო, ნუ მესო, შილო. საიდან? ესე იგი, მეგობრები, მე გქონდა დაახლოებით 5 კილი გავაკეთე ამ დიგლით. ესე იგი მეორეები გავადით სამწუხაროდ. აა ხო ესე გამოვიდა რა მეორეები გავედით. ანუ რავი რა. იმედია მეგორე ყველას მოგეწონათ ეს ვიდეო. აუ ეცადე რომ მეტი კილი გამეკეთებინა დიგლით. და რავი მე მგონი კარგად გამომივიდა ეს დიგლის ჩელენჯი. ასე რომ კარგად იყავით და გნახავთ შემდეგ ვიდეოში. ჩაუ ჩაუ.